კაცთათვის და ჩვენისა ცხოვრებისათვის. საშინელი ვნება და ცხოველს ყოფელი ჯვარი და ნებსით დაფლა იხორცით აინება. ქრისტე მან ჭეშმარით მან ღმერთმან ჩვენმა მეოხებითა ყოლა დუსნებისა დედისათვის ისათა მეოხებითა წმიდათა ზეციურთა უხორცოთა ძალთათა წმიდათა მთავარანგელოსთა დასთა მეოხებითა წმიდათა დიდებულთა და ყოლა თქებულთა მოწყურთათა მეოხებითა მერჩემოსილთა ღირსთა მამათა და ყოველთა წმიდათა შევიწამეს და გვაცხონა ჩვენ ვითარცა სახიერარს და კაცთა მოყვარეს. ეს არის დიდი პარასკევი, ძალიან ძიმე დღე, ყოველთვის დიდი შაბათი, ესეთი ძიმე მართვის დღეები არის და მინდა იმის შესახებ ესაუბროთ, თუ რა მოხდა უფლის ჯვარცმის დროს და რა იყო მნიშვნელოვანი ამ მდგომარეობაში. როდესაც უფალი იესო ქრისტე წარადგინეს პილატეს წინ წინაშე, თვით უსჯულო პილატე, რომელიც კერთაყვანის მცემელი იყო და რომელსაც არანაირი პასუხი არ მოეთხოვებოდა, დაუშვათ იმისა, რომ სოდნოდა ან რაღაცა ესაუბრა წარდგენილი ადამიანის სიავკარგეზე და მის ცოდვა ბრალზე, ეს ადამიანი როცა შეხვდა პილატე, როცა შეხვდა იესო ქრისტეს, იხილარა მისი სიმშვიდე, იხილარა მისი სიმართლით აღსებული თვალები, შინაგანად შეწუხნდა და უთხრა, შენო მეუფე, გურიათა ხარო? დაუსვა ასეთ კითხვა და უფალმა უპასუხა ასე, კი არ უთხრა, კი მე ვარო, არ უთქვია, შენ თქვი რომ მე ვარ. ანუ შენ ვიაღიარებ რომ მე ვარ ძეღვთისა მოსული სოფლად, რომელსაც ქვია ქრისტე. და შეწუხდა პილატე, იმიტომ რომ დაინახა რომ ამ ადამიანში რაღაცა სხვანაირი იყო, ღვთაებრივი იყო, რაღაცა განსხვავებული იყო, მიუხედავად იმისა რომ მას არანაირი წმენა არ ჰქონდა აბსოლუტურად, აი მის სული სიღრმეში ასეთი ფიქრები გაჩნდა. ის გამოდის მღვდელმთავრებთან და ეუბნება, რომ ეს კაცი არ არის, ესე ვთქვათ, დამნაშავე. მე ვერ ვიპოვე მასთან ვერანაირი ბრალიო და მეო, როგორ გავაკეთოთ თქვენ ხო ჯული გაქვთო თქვენიო, წაიყვანეთ და თუ დაშჯაგინდათო თქვენი ჯულის მიხედვით დასაჯეთო, იმიტომ რომ მეო ამ კაცში ვერანაირ ბრალს ვერ ვხედავ. აი როგორია მზაყვარება წარმოიდგინეთ ადამიანებისა, რომ ისინი კი არ ეუბნებიან იმას, რომ მათ უნდა თავისი ხელით აღასრულონ უფალი იესო ქრისტეს წვალება, წამება და ასე შემდეგ მოგდინება, არამედ უნდათ ეს გააკეთონ რომაელების ხელით. ანუ ისინი გულის სიღრმეში მაინც ფიქრობენ იმას, რომ შესაძლებელია მაინც იყოს ეს ძეღვთისა. ანუ მათში ბრძოლა, შინაგანი ბრძოლა იმისა, რომ ეს არის თუ არა ნამდვილად ღმერთი, მაგრამ მატერიალური მდგომარეობა, იმის მდგომარეობა, რომ მათ შეიძლება რაღაცა ასე ვთქვათ დაკნინება მიიღოთ იმის გამო, რომ მათ გვერდით ღვთის ძე იქნებოდა, ღმერთი იქნებოდა და მათკენ აღარ მიიხედავდნენ ადამიანები, იმიტომ რომ იესო ქადაგებდა უფრო სხვანაირად, ვიდრე ეს მდგომარეობები, მოხუცებული ფარისევენი, სადუკევენი, ისინი სულ სხვა რამეს ქადაგებდნენ, მოსეს ჯულს კითხულობდნენ თავისებურად. აი როგორც დღეს კითხულობენ სხვადასხვა სექტის წარმომადგენლების სახარებას და რაღაცებს გვიმტკიცებენ იქიდან, ასევე კითხულობდნენ ესენიც ძველ აღთქმას, მოსეს ჯულს და მთავარს იმაში, რაც იყო, რაც მოსემ ყველაზე მეტად ჩადო თავის ძველ აღთქმაში და ღვთისაგან მიიღო, ღვთისადმი სიყვარული
მოყასვისად ის სიყვარული, ეს ყველაფერი დაივიწყეს, გვერდზე გადადეს. Და თავისი პირადი ინტერესის გამო, თავისი სურვილის გამო იმისა, რომ ასე ვთქვათ, მათი მდგომარეობა არ შეზრულიყო, არ დაკნინებულიყო რაღაცა ფორმით, გაიმეტეს ეს ადამიანი სასიძულოდ. ყველაფერს თავი დაანებდა, დაუშვათ მათ არ ისოდნენ, რომ ეს მერთი იყო. Da gana mat ari tsodnen randomi sasauli agasulo qolaperi datsulebit tsodnen gana mat ari tsodnen is rom rogor sheetsqaleboda kholme adamianebi iesos tavisi gzavrobis dros mokhutsebuni qrmani brmani es koçlebi da ase shemde da ase shemde eshmakeulebi da rogor gankurnebda titol madgas da ramkhela sikete iqo mashi ramkhela sikorvli iqo adamianis mimart adamianebis mimart და ეს ვერ დაინახეს მათ სამწუხაროდ. არ მიაქციეს ამას ყურადღება. და გული განიხენეშეს. და დღეს ჩვენ კითხულობდით ერთ-ერთი წარდგომა იყო თქვა უნურმა თავსა, გულსა, შინათვისა, არა არც ღმერთიო. აი ეს იყო მათი საბოლოო პასუხი ყოველივეზე. მათ ღმერთი უარყვეს. იმიტომ რომ როცა ვერ ხედავ შენ ღვთის სიყვარულს შენ დამე, ესე იგი შენ უარყოფ ღმერთს და შენ ამბობ გულში, რომ არ არის ღმერთი. ამის შემდგომ პილატე იძულებული ხდება იმის მოთხოვნით, რომ ეს დელთავრები ასეთ სიტყვას მიუგებენ მას და ეუბნებიან, რომ ჩვენ გვინდა, რომ ეს აღსულდეს კეისრის, ასე ვთქვათ, ბრძანები და კეისარი გაბრაზდება იმაზე, რომ აი ეს ადამიანი, რომელიც შფოთს ქმნიდა ამ იმაში რა ქვია ქვეყანაში, შენ არ დასაჯე და ეს ამბავი შეიძლება კეისართან მივიდეს და ამის გამო შენ პასუხი მოგთხოვონ. აი ასეთი სიტყვიდან შეშინებულმა შემდგომ პილატემ გადაწყვიტა, რომ დაესაჯა იესო ქრისტე. და ამის გამო იესო ქრისტე ეუბნება, რომ მიუხედავად იმისა, რომ ბრძანებული იყო ეს ზეგარდამო, შენ ხელმწიფება არ აქვს შენზე, არც მიტევებისო, არც არაფრისო, მიუხედავად იმისა, რომ ზეგარდამო იყო ბრძანებაო, შენ დიდი ცოდო გაქვს. იმიტომ რომ აი აქ მასაც შეეძლო პილატეს ეთქვა ის სიტყვა, რომ ეს კაცი მართალი, მე ამას ვერ დავში. თქვენ როგორც გინდა ისე მოიქეს. რა თქმა უნდა, კიდევ ვიმეორებ, უნდა აღსრულებულიყო წინასწარმეტყველება. რა თქმა უნდა, უნდა მომხდარიყო ესაც მოსახდენი იყო, მაგრამ ამ ყველა ეტაპზე თითოეულ ადამიანს ჰქონდა თავის პასუხის გებლობა იმისა, რომ შეიწყნარებდა თუ არა ერთ შემთხვევაში მდელთავრები, მოხუცებული წიგნობარნი, სადუკეველი, ფარისეველი შეიწყნარებდნენ და იტყოდნენ თავის გულსა, შინათვისა, რომ ეს ადამიანი მართალია და არ შეიძლება ამისი სიკვდილი დასჯა. და მეორე სულე პილატე, რომელიც ასევე მიუხედავად იმისა, რომ ურწმუნო იყო და მას არანაირი რწმენა არ გააჩნდა, მაინც ისწოდა, რომ ეს ადამიანი მართალია და მე ამას ვერ დავჯდი და რაც გინდა თქვენ ისე გააკეთეთ, ეს შეეძლო ეთქვა. და ამის გამო მას შეეძლო თავი დაესხნა თავისო ცოდილი ამდილი ცოდისაგან, მიუხედავად ამ ყველაფრისა მათ დაუშვეს ის, რომ თავითი თავიანთი პირადი კეთილდღეობის გამო, თავიანთი პირადი კარგად ყოფობის გამო გაეწირათ უფალი იესო ქრისტე. აი ეს ამ თავარი მათი მხრიდან, რომ მათ ვერ აღამაღლეს თავისი სული ყოფიერზე, მატერიალურზე და დარჩნენ ისევ მიწაზე. აქედან იწყება, უკვე ამ მომენტიდან იწყება საშინელი მდგომარეობა იმისა, თუ როგორ შეიძლება ადამიანი ცხოველად გადაიქცეს და დაკარგოს ყოველგვარი ადამიანური ბუნებათვის. მიუხედავად იმისა, რომ ჯვარს უნდა ეცვათ იესო ქრისტე და მოეკლათ იგი, ნერწყვდნენ მას, აფურცხებდნენ, შეურაცხყოფას აყენებდნენ, ეკლის გვირგვინი დაადგეს საწამებლად, დასცინოდნენ მას, მასხარად იგდებდნენ. ესე იგი უდიდეს შეურაცხყოფას აყენებდნენ და ცდილობდნენ ყოველივე გამოეწვიათ მასში ასეთი
გულისკივილი ადამიანების მიმართ. რა თქმა უნდა, მათ უკან ყოლას ვინც ეს აღასულა და ასრულებდა იდნენ ეშმაკები და ეშმაკი მართავდა მათ და ეშმაკი ცდილობდა იმას, რა თქმა უნდა, რომ თქვენ გახსოვთ იესო ქრისტე, როდესაც 40 დღე მარხულობდა, ეშმაკმა განიყვანა ის და სამი გამოცდა მოუწყო და სამიოში იესომ ის დაჯავნა და ასე ვთქვათ აჯობა მას და მას უნდა ეს ბოლო გამოსაცდელი გამოევლინა მისთვის და სხვადასხვა ხერხით, აი ამ შეურაცხყოფებით, ამ უსამართლობით, უზომო უსამართლობით, განუზომელი უსამართლობით, რომელსაც ადამიანები აღასრულებდნენ, განერისხებინა ის და გამოეწვია მასში ადამიანების მიმართ რისხვა, რომ იცოდა, რომ ის ღმერთი იყო, მას შეეძლო მთელი იერუსალიმი, როგორც მაგიდა ისე გაესწორებინა, თუ განრისხდებოდა. და არავინ კაცი არ დარჩებოდა იქ. თქვენ გახსოვთ სოდომი და გომორა, როგორ მოაოხრა იქ ყველაფერი ღმერთმა და იმ ადგილზე წყალი, რომელიც არის დარიზღვა ეწოდებოდა, ცოცხალი არსება ვერ ხარობს მასში. აი წარმოიდგინეთ, როგორი რისხვა შეუძლია გამოიწვიოს უფალმა. და მიუხედავად ამისა, იესო ქრისტე რჩება ისე კაცს მოყვარე. იესო ქრისტე რჩება მავედრებელი უფლის წინაშე. გაიხსენეთ ის სიტყვები, რომელსაც ამბობს უფალი, ჯვარცმული უფალი. უფალო მიუტევე მათ, რამე თუ არაიციან, რასაც ჩადიან. ისევე ცოდება ეს ადამიანები. მიუხედავად დიდი ტკივილისა, მიუხედავად უსაზრო განუზომელი ტკივილისა, ფიზიკური ტკივილისა, რამე თუ ის ადამიანი იყო სრული და მას ყოველივე სისხლი, წამება, ტკივილი, შეურაცხყოფა ჩოულებრო, როგორ ჩვენ ტკივა და წყინს და გული წყდება, ისევე ქონდა მას ყოველივე. ჩვენ ხო ვიცით, რომ ორი ბუნება ჰქონდა იესო ქრისტეს, ღვთაებრივი და კაცობრივი. და შეურევნელი იყო ეს ორი ბუნება ერთმანეთთან. და კაცობრივი ბუნებით ყოველგვარ ადამიანურ სისუსტეებს განიცდიდა იესო ქრისტე და იმიტომ იყო, რომ ზეთისხილის მთაზე, როცა ლოცულობდა, ევედრობდა ღმერთს მამას თავისას, რომ უფალო, უკვე თუ შესაძლებელი იყოსო ამაცილე სასუნელი ესე, იმიტომ რომ იცოდა საშინელი წამება ელოდებოდა, საშინელი შეურაცხყოფა, დამცირება. და მიუხედავად ამისა, ბოლოს მაინც ამბობს ასეთ სიტყვას, რომ იყოს ნება შენი და ისოფლის წვეთები, რომელიც სიმწრისაგან გამოდის, უფლისაგან სისხლის წვეთებად ეცემა დედამიწას. მე იმდენს თქვი ასეთი რაღაც, რომ ალბათ იესო ქრისტე გულის სიღრმეში ფიქრობდა იმას, რომ იქნებ უფრო მეტი ადამიანი გამოჩდეს, რომელმაც შეიძლება გამოთქვას გულის ტკივილი და თქვას, რომ ნუჯით ამ ადამიანს, ნუ აწვალებთ ასე, ნუ არ შეიძლება ამის გაკეთება. ამისი უდიდესი ფიქრი და ალბათ გულის წვდომა გააჩნდა იესო ქრისტეს. და მიუხედავად ამისა, იმდენი სიყვარული აღმოჩნდა უფალში, რომ ყოველივე დაითმინა, რომ დაუტევნელი დაიტია. არ შეიძლებოდა ამის დატევა და ამის დაფარვა, ასე იგი შეკავება, თუ არ იქნებოდა უდიდესი სიყვარული ადამიანების მიმართ. მიუხედავად მისი მოძული ადამიანებისა, რომლებიც მღეროდნენ, წარმოიდგინეთ, ჯვარცმული იესოს წინაშე მღეროდნენ და დასცინოდნენ, სიკვდილიც კი არაცალეს მას მშვიდად. და დასცინოდნენ, თუ შეხარ მეუფე ღურიათა, რომ გარდამოხედი ჯვარით და გარდაიჩინე თავი და ჩვენ მაშინ გირწმუნებთო. წარმოიდგინეთ, როგორი შეურაცხყოფა, როგორი ღვთისგმობა განუზომელი. და ზოგიერთი ეს დათუმთავარი მის მაგივრად, რომ ხალხი დაემშვიდებინა და ეთქვათ, რომ აცადეთ გარდაიცვალოს ეს ადამიანი, მან თავისი ჩვენი ჯულის მიხედვით, ჩვენი აზრების მიხედვით მიიღო უკვე. მიუხედავად ამისა, ეს ადამიანები უარეს აკეთებდნენ კიდევ. ისინიც ერის კაცებთან ერთად ღეროდნენ და გალობდნენ იმას, თითქოს მათ რაღაცა კარგი გააკეთეს. ჩვენ უნდა გავახსენდეს უფლის სიტყვები,
Ну гешинин мати, რომელთაც შეუძლია თქვენი ხორცის მოწყვეტა, არამედ გეშინოდეს მისი, ვისაც შეუძლია თქვენი სულის წარწმედა. Да ეს უფალმა დაანახა ყოველას თვალნათლი თავისი ჯვარცმით, რომ მას არ ეშინოდა ხორცის მოწყვეტის. Мас მიუხედავად ამ დიდი ტკივილისა და ამ შეურაცხყოფისა, გული არ მოსვლია ადამიანებზე და არ დაუწევლია ისინი. არ შეურაცხყნია, არ უთხოვია უფლისაგან, მამისაგან, რომ ესე ადამიანები დაესაჯა. და ესეთი გულმოწყალე, ასეთი მოსიყვარული ადამიანების უფალი ჯვარს ვაცვით ჩვენ, ჩვენი ცოდვებით და ჩვენც მიგვიძვის ბრალი, რამე თუ ყოველთვის როცა ცოდვას ჩავდივართ, როდესაც არასწორად ვიქცევით, იცოდეთ, რომ ამით მონაწილეობას ვღებულობთ უფლის ჯვარცმაში. მაგრამ უფალი ჩვენ იესო ქრისტე უსასოთ არ ბრძოლებს და ის ყოველთვის ევედრება მამა ღმერთს, რომ უფალო მიუტევი ამათ ყველას, ჩვენზე ევედრება რამე თუ მათ არ იციან, რას სჯადიან. თუ ჩვენ გავითავისებთ უფლის ამ განსაკუთრებულ მსხვერპლს და კარგად გავიაზრებთ, გულში გავატარებთ იმ ტკივილს, იმ საშინელ ტკივილს, რომელიც უფალმა განიცადა ჩვენი გამოხსნისათვის, რამეთ უფალმა იცოდა და ნაწინასწარმეტყველები იყო და მისთვის და ღვთაებრივი ბუნებით იცოდა, რომ ის როდესაც სულით შევიდოდა ჯოჯოხეთში, რამეთუ ყველა ადამიანი გარდაცვალებულა, აუცილებლად ჯოჯოხეთში უნდა მოხვედრილიყო, ადამიანური ბუნები თავისი სულით ის უნდა შესულიყო აუცილებლად ჯოჯოხეთში. მაგრამ იქ შესული, ჯოჯოხეთში შესული, თავისი სულით უკვე ღვთაებრივი ბუნებით ანგრევს რა ჯოჯოხეთის კარებს, გამოყავს იქიდან მარტლები. ანუ აი ამის გულისთვის, ამ ყველაფრის გულისთვის, რომ იცოდა უფალმა ეს, რომ უნდა მომხდარიყო, რომ სამოთხის კარი უნდა გახსნილიყო, ადამიანი უნდა გადარჩენილიყვნენ, ადამიანები უნდა გადარჩენილიყვნენ, ახალი აღთქმა უნდა დამყარებულიყო, ახალი სასუფეველი უნდა დამყარებულიყო, ამის გამო ყოველივე დაითმინა. უფალო იესო ქრისტე, ღმერთო ჩვენო, შევიწყალენ ჩვენ ცოდულთა, გლახაკთა, უხმართა, უისა და უბადურთა, მონათა, ფთისათა, ესე აურაცხენი ცოდონი ჩვენი. გამწიგნე და გამკურნე ყოველთა უსჯულოებათა, უირსებათა, უბადრუკებათაგან და ღისხვა ჩვენ დაუჟელად ზიარებად, უხსნელთა, საიდუმლოთა, შენთა მოსატევებელად, ცოდვათა და ცხოვრებათ საუგუნოდ. ამინ. ერთმა დაგლოცოთ, გაგაძლიეროთ და დღევანდელი დღე, ყვალინდელი დღე ვეცადოთ, რომ არ ჩავიდინოთ ცოდვა, მოვერიდოთ ცოდვის ჩადენას. ეს იქნება ჩვენი მხრიდან კარგო გაღებული მსხვერპლი. ყველას, აი, პირდაპირი გაგებით, ხელიც რომ შემოგარტყან, ხელი არ შეუბრუნოთ. სიტყვა რომ გითხრან, დაუშვათ, ცუდი და მძიმე, შეურაცხყოფელი, გაუღიმეთ და მადლობა მოუხადოთ. თუ იმეს გულისკენა უნდა თქვენი, ნუ გაყვებით ამაში, ნუ აყვებით ემოციებს, იყავით მშვიდნი, მომთმენი და მიმტევებელი. ერთმა დაგლოცოთ და მგავას დაგასწოთ. ეხლა 4 საათზე აღესრულება გარდამოსნის მსახურება მწუხრი და ვისაც შეგიძლიათ მომზამით დაესწარით, იმიტომ რომ გარდამოსნა არის ერთ-ერთი მთავარი მსახურება პარასკევი დღისა, ყვალდილით აღესრულება დიდი შაბათის მსახურება 6 საათზე იქნება გარდამოსნის შემოტარება ტაძრის გარშემო და ყვალინდელი დღე მერე უკვე უნდა დაუთმოთ სიკეთის კეთებას, სიმშვიდეს, მზადებას წმინდა აღდგომისათვის. მეთქვა ყველანი გადაწყვეტილი. ხო, სასურველია რომ გარდამოხსნისათვის და შესამკობელად პატარა ყვავილები მოიტანოთ, თუ რამე შეგიძლიათ რომ მოიტანოთ. რომ გავალამოს. მეთქვა დაწყვეტილი.